მოდი, აბა ერთად კიბოსით ხანს ვიხტუნავებ და ვნახოთ რამდენი ნივთი დამიგროვდება, საინტერესოა თუ კარგი რაღაცები მექნება. ვაიმე! აუზა, ამ ვიდეოში ვითამაშებ Minecraft-ს, მაგრამ ყოველ ჯერზე როცა ავხტები რანდომ ნივთი მეძლევა, შევძლებ Ender Dragon-ის დამარცხებას და თამაშის დახურვა. ჩემ მაყურებლების უმეტესობას არხი არ გაქვს გამოწერილი. გთხოვთ გამოიწერეთ, რადგან ეს უფასოა და თუ ოდნდეს მე მოგინდებათ, შეგიძლიათ გაუხმოთ. ხოლო ესენი არიან ის ადამიანები, ვინც წინა ვიდეო დაალაიქეს და არხიც გამოიწერეს. თქვენს გააკეთეთ ეს, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გამოშტებით აქ. აბა დავიწყოთ, როგორ მაინტერესებს დავამარცხებ თუ არა Ender Dragon-ს ამ ჩელენჯში. მოდი ახლა ხეს მოვჭრი და გავიკეთებ ნივთებს. მოდი ჯერ ხის იარაღები დავამზადოთ და იქნებ გაგვიმართლოს მე და როცა ახტომას დავაჭი რაიმე მაგარი წერაქვიან ნაჯახი დაგვიგდეს, მაგრამ ჯერ მოდი ხის იარაღებს დავჯერდეთ და მე რე თუ რამე იქნება ხვას. ოპა, უკვე დაიწყო, უკვე დაიწყო. შეგედით, აი აგერ არის პირველი ბლოკი, რაც დამი. არ მოგატყუებთ ეს ბლოკი საერთოდ, არც ვიცოდი თუ არსებობდა, ანუ კი ვიცოდი, მაგრამ რად მინდა ხავს ისულელია. ნახე, კიდე მომცა ქოთანი, ახლა რას მომცებს? Redstone-ის გადამრთველი, რაში მჭირდება ესეთი რაღაცები? არა, მე უფრო კარგ რაღაცებს ველოდები, მინდა რომ რაღაც წერაქვები და ესეთები მომცეს. მოკლედ შეხედეთ, mushroom-ის ძროხას ვაჭენთ. ახლა კი მოკლავთ, რა თქმა უნდა, ხორცი იგივე აქვს, ასე რომ რატომაც არა. ალბათ შეამჩნიეთ, რომ მე უკვე ნეზერიტის ხმალი მაქვს და რამდენი ნივთია, ახლა ნაგავი უნდა მოვიშორო, რაც მჭირდება. ნეზერიტის ხმალი მაქვს, ხალხო, თამაში ახხან დაიწყე და წარმოიდგინეთ, უკვე რა ძლიერი ვარ, მაგარი ჩელენჯია. ბებრებო, ახლა შევესწები რომ ვიპოვო სოფელი და საჭმელსაც თუ ვიპოვი ძალიან მაგარი. ლერწამი ვიპოვეთ, ხალხო, ეს გამოგვადგება აუცილებლად, ოღონდ ჯერ არა. ნუ სხვა შემთხვევაში ამას არ ავიღებდი, მაგრამ ამ ვიდეოში შეიძლება გრდემლი და ესეთი რაღაცები ჩვენთვის ძალიან მარტივი გახდეს, ასე რომ კი არა და გახდება აუცილებლად, იმიტომ რომ რამდენი ნივთებში ამომივა, ამომივა, ნუ მთარსავთ, ვიცი რომ ამომივა და დავაენჩანტებთ რაღაცებს, იმედია. ხორცი მინდა, მოდი თქვათ მე ბოსად ხართ, მოდია, პირველი შენ იქნები. გონი ახამდე არაზრს მომიკლავს ქათამი ნეზერიტის ხმლით? არა, ვერ ვიხსენებ ნამდვილად, უფრო ალბათ ალმასის ხმალს ვიყენებ დი მაქსიმუმ, მაგრამ დღეს განსაკუთრებული დღე. ამას შეხედეთ, მეგობრებო, აი პანდა, პანდას დასასპავნი კვერცხი ავიღე რანდომ ნივთში და ძალიან მიხარია, სიმართლე გითხრათ, პანდა ძალიან საყვარელი ცხოველია. ახლა ჯუნგლებში რო ვიყო, ძალიან მოხდებოდა იქაურებას, მაგრამ სამწუხაროდ არ ვარ. ნუ არაო, ჩავს, გონი პანდა კეივში არასდროს არ იქნება ნამყოფი. აგერ ლამაზ გავაჩინოთ ბარემ და რკინას არის, მოკლედ რკინას მოვთხავ. ხო და კიდე ხალხო, თქვენთვის ძალიან მაგარი ამბავი მაქვს. ასეთი სიურპრიზი მაქვს თქვენთვის. თუ ვინმეს გინდათ რომ ცნობილი იუთუბერი გახდეთ ან Facebook-ზე გახდეთ ცნობილები, YouTube-სა და Facebook-ზე, თუ ვინმეს გინდათ რომ უფრო ცნობილები გახდეთ, მოკლედ ამ ვიდეოს უყურეთ ბოლომდე, რადგან თქვენთვის სიურპრიზი მაქვს. ამას შეხედეთ, Shulker Box-ი ზუსტად ის არის, რაც ახლა მჭირდება და მოკლედ ახლა იმ ნივთებს, რომლებიც ძალიან მჭირდება და რაღაც რაღაცების შენახვა მინდა, შევინახავ აქ და ამ Shulker Box-ს მოვათავებ ჩემ ინვენტორში, მოკლედ ბებრებო. ძალიან მაგარი რაღაც არის ეს Shulker Box-ი ახლა ჩემთვის, იმიტომ რომ ძირითადად ის პრობლემა მაქვს, სულ რომ ინვენტორში ნივთები აღარ მეტევა და მე ის რანდომ ნივთები გარეთ ვიახ ხოლმე. მოგვარდა ეს პრობლემა, ძალიან კარგია. ვაიმე, თქვენ თიმას ხედავთ, რასაც მე Sky Limited-ის Achievement-ი, ეს ნიშნავს რომ ელიტრა? მიდი რა გთხოვ, გთხოვ, გთხოვ. ის არის ელიტრა, ძალიან მაგარია. ახლა უკვე ძალიან მარტივად გადავაადგილდები და ძალიან მაგარ ტრიუკებში მოგთავაზეთ. ელიტრის მართვა კარგად არ ვიცი, არ მოგატყუებთ, ასე არ ვარ უფრო სწორად და ძალიან სასაცილო. ოჰო, სასაცილო და აღარ არის უკვე საქმე, იმიტომ რომ მოსაღამო და კი არა და უკვე სიბნელეა, ძალიან ძალიან საშინელი ღამეა. ზომბები მებრძვიან. აუ, მომშორდი რა, გთხოვ, დამანებე თავი, უბრალოდ არ მინდა რომ შენზე ძრო დავხარჯო. ხო ხედავ, არა, რაღაც საქმეს ვაკეთებ. ასე მომواردებიან ხოლმე და რა ვიცი მე, რასაკეთებ? მოკლედ ჯერჯერობით უმკლავდები, მაგრამ თუ აღარ გაუმკლავდები, მაშინ ცუდად იქნება საქმე. ოჰო, ცოტა წყლით მოშორება კარგი იდეა იქნებოდა მათ, იმიტომ რომ უეჭველია მოვლენ და არ მინდა ახლა მათან შემძლობა, სადაც ხოლმე გავიქცე. ნუ არ დაუმაწყდები, მაგრამ მოდი აქ, მოდი მეთქი. ხო გითხარი რომ არ უნდა გამომყოლოდი? მე მათ შანსი მივეცი უბრალოდ, განა ვერ მოვერეოდი იქაც, უბრალოდ შანსი მივეცი. კარგი, სკელტონო, შენა უბრალოდ გინდა რომ მოკდე ასე მარტივად? მოკდი მაშინ, იმიტომ რომ ღირსი ხარ. მოდი თქვენც რამდენი ხართ ხო ვარყადავ? ნეზერიტის ხმალი მხეცია, მეგობრებო, შეხედეთ, აი ერთი კრიტიკალით, აი მკლავს რა, ნუ ჩაობილას კლავს ერთი კრიტიკალით. კიდევ მოდი ხარ, ყოჩაღ მომწოს დღეს ძალიან ბევრი ხარ, ყოჩაღ გამ. დრო რა გავბრიდე და ტავზი ყვდილდები, უეჭველი ვიცი, სადღაც არ ვიცი ამის მართო კარგად. ვაი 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 ვაი, მოკდი კიდე რაღაც ჯანდაბა, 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 გადაურჩი, გადაურჩი. აი ხო გადაო, კი ვიცი, უბრალოდ ეხა მინდოდა რა ცოტა გამემხიარულებინე ხალხო. მოკლედ, წავედით ახლა ჩვენ პირდაპირ, რაღაც საქმეები გვაქვს, მაგას მოვაგვარებთ და მერე განახევთ თქვენ ვინ იცის ელიტრის ფრენა კარგად და ვინ არა. 10000 გამომძერზე ავიდეთ, რაც შეიძლება სწრაფად. შორტები გამეხსნეს და მერე ტრიუკებს გასავლით კიდე თქვენ. ორებო, მოდით აქ, მოდით, მოდით ნახეთ რამდენი გორია საჭმელი პრობლემა აღარ არის ჩემთვის. საერთოდ სოფელი რომ ვიღარ ვიპოვო და თივა რომ მე ავიღო, იმდენი ხორია რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში მე ყვა ამათი ხორცი. მოდი, მაგრამ ყველა რატომ მოკლა თუ ამდენი ხორცი არ მჭirdება? მაგრამ რატომ უნდა დავწოთ ცოცხალი, როცა ამის მიზეზი არ არსებობს? ბევრი ნივთია, ამდენი ნივთი არაფერში მჭirdება, მაგრამ ეს ჯოკი რაღაც განსაკუთრებულია. საერთოდ რა შეუძლია ამ ჯოხს? დებაგს თიკი აწერია, როგორც ვიცი, ამ ჯოხს შეუძლია ნივთების დატრიალება, ანუ რაღაცას რო დადება ბრუნებს, მაგრამ რატომღაც არ გამოძდის. კიდევ ციგნი ამომი
მივიდა ხო და ამ ძიქშიც არაფერი წერია ხო და ეს მაგავიას არ მჭირდება უბრალოდ გადავაგდება ხა და მეორეჯი აღარ გააკეთებს თამაშს მასეთ რა უთხარი ალბათ სხვა თუ დაატრიალებს ნახო და შეხედე რა უცხოვრად გამოიყურება რომ ჩემიდან ნიუტები იყრება როცა დაუხტენა ო მოიცა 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 ცეცხლის ეს მჭირდება კარგია თუ ისე მოხდა რომ ბევრი მეკნება აღარ მომიწევ ჯოჯოხეთს გადასვლა მოკლედ მეგობრებო შეხედეთ რა დააგდო ენდერ დრაკონის თავი ენდერ დრაკონთან როცა მივალ ეს ნიუტი უნდა ჩავიცვა თავზე და მერე ნახე თქვენ ენდერ დრაკონის სახე ტიპი შოქში იქნება თავი ვის მოაჭერიოში არასწორო მე მეტყვის მოკლედ შეხედეთ ხალხო ხომ იხდება არ მიხდება მგონი მე მომწონს რავი მე მიხდება ძალიან თუ ეს არ მოგწონთ მაშინ ნამდვილ ენდერ დრაკონს მოაჭრი თავს და იმ თავს გავიკეთებ ხო და ნახოთ ეგ ხალხო ვერ დაიჯერებთ რა მოხდა ერთი საათი ხტუნავდი ერთ ადგილას ხო და ნახეთ რომ ამდენი ნივთი დაგროდა ხო გაინტერესებს უკა პლეის შეხوار დაგიჯდი ერთ ადგილას რატო ხტუნავდი ამ ნახასო იმიტომ ხტუნავდი რომ ინვენტორში ის ნივთები შევინახე რომლებიც ძალიან მინდოდა ხო და იმ შემთხვევაში თუ რამე ნივთს დააგდებდა რასმე მინდოდა მაშინ ავტომატიკურად ავიღებდი მაგრამ როგორ ჩანს აქ იმდენი ნივთი დაიყარა აი არ ვიცი უბრალოდ ბევრი ნივთი დაიყარა არ ველოდი მართლამდენიც ახლა კი დროა რომ ისინი გავშალოთ და დავათვალიეროთ რაიმე თუ მომეწონება კონკრეტულად ესე თორე ამდენი ნივთი ბევრი იფარება იქნებ კარგი რაღაცეებიც იყოს რაც გამომადგება. მოკლედ, ახლა ჩემთვის პრიორიტეტული რა არის, იცით, რომ კარგი აბჯარი მქონდეს, კარგი ხმალი და მერე ჯოჯოხეთისკენ მიმავალი გზა რო შევქნათ პორტალი ანუ. ახლა მოდი ვნახოთ რა გვაქვს აქ. ისეთი არაფერი კიდე დავშავოთ ნაწილ-ნაწილებად. ხალხო, ოკეანის გული ხვია ხო მაგას თუ არ შევდები და სპაუნერია კიდე აქ რაღაც საინტერესო, მაგრამ ამ ეტაპზე არ მინდა. მოიცეს გრდემლი აქ, გრდემლი მინდა, კაცო ხო არ გადაო, მაგრამ გრდემლი მაქვს, ხო უკვე ავიღე თუ არ შევდები, თქვენ არ გახსოვთ? აი, მოდი ახლა შალკერ ბოქსში შევინახავ ამ ყველაფერს მაინც ყოველი შემთხვევისთვის. როგორც ვიცი ხოლმე, კი არ და როგორც მიუაგენი, ესეთი მიგნება ხო ხდებით, რომ არ დამეკარგოს მე ამდენ წვალებაში და ახლა წავედით მოკლედ. მოიცა, არა, აქეთ ვერ წავალთ, იმიტომ რომ აქეთ ნიუტები ყრია, ანუ აქედან მოვედი. მოკლედ, ეს ძალიან კარგი რამეა, ისე ჯოჯოხეთში აღარ დავიკარგები და ბლოკების დადგმაც აღარ მომიწევს. უბრალოდ ინვენტორს გავავსებ და ნიუტები რო დაცვიდება გზაში, მე ნაწილობრივ ესე იგი დამეხმარება გზის გაყოლებაში. ეს ძალიან მომწონს ხოჩა, ხოჩა, ეს არ ვიცოდი მართლა აქამდე რატო ვერ მივხვდი ამას. მოკლედ, ახლა წავედით, უნდა ვიპოვოთ მაღალი ადგილი. რატომ გინდა მაღალი ადგილიდან განმოხტომა? ეს ხომ სულელური იდეაა, მაგრამ იმიტომ რომ სოფელი უნდა ვიპოვო. ხო, მან საჭმელი მინდა. კი მაქვს, მაგრამ არ მეყოფა. არსად არ ჩანს სოფელი. რა გავაკეთოთ? რამე მეთოდი ხომ არიცით სოფელის მარტივად საპონელად? დააწერეთ კომენტარებში. ვინმე თუ იცით როგორ ვიპოვოს სოფელი მარტივად? ჯანდაბა ელიტრას ზალა დაუმთავრდა. ვეღარ მიფრინავს. სიჩქარე აღარ მყოფნის ვეცემით. მეიდეი, მეიდეი. უკვე ჩამოვარდით, მაგრამ მაინც, ხო? აი მოგატყუებ თუ ვიტყვი რომ ამას ველოდი, აი ოქროს ბლოკი, თავისი ენდის პორტალი, დანგრეულია რა თქმა უნდა, მაგრამ აღვადგენთ. ამას მე მართლა არ ველოდი. აი ასეთი გამართლება ნამდვილად იშვიათი არის ხალხო, ასე რომ მომილოცეთ, გამიმართლა. ახლა ფიგლინგებთან მოვაგვარებ სიტუაციას, რაღაც ეს მაგადგენაც ავიღებ, აქ ახლა პორტალსაც განვაახლებ, რა თქმა უნდა, იგი წყალიც ერთ მოდ. აუ ხო არ ხადაოთ? ანუ ეს აქ თუ მოვიდა, ახლა მახლა სადღაც სოფელი უნდა იყოს, აბა ვილიჯერი ზომბი როგორ გადაიქცეოდა, ხო ხვდებით? ამიტომაც არის, რომ აქ ახლა მახლა სოფელია, მაგრამ ახლა აღარ მინდა სიმართლე გითხრათ, მისი ძე უნდა, იმიტომ რომ ძებნა უფრო სწორად, იმიტომ რომ მაქ უკვე ყველაფერი რაც მინდა, რაღაც რაღაცებს კიდევ ავიღებ, არა სილქთაჩი არ მინდა, სილქთაჩი არ მინდა. რაღაც კარგი მაინც ყოფილიყო, კაცო. რაში მჭირდება ეს სილქთაჩები? ბევრი ნიუტი მაქ უნდა გადავყარო სასწრაფოდ. მოკლედ, ვაკეთებთ პორტალს. უფრო სწორად რემონტს უკეთებთ პორტალს, იმიტომ რომ არა, უფრო სწორად ვარემონტებთ პორტალს, იმიტომ რომ დაზიანებულია როგორც ისეთ რაინდ პორტალია, ხო და ამით ვერ გადავალთ. სამ ლოკიანი უნდა იყოს, ასე რომ ახლა იქით მე ლავასთან მეჩალიშები რაღაცეებს, იგი წყალიც მაქვს. მოკლედ, ძალიან კარგი სიტუაციაში ვარ. სიმართლე გითხრათ, არ მეგონა თუ გამიმართობ და ასე და ყოველ ჯერზე როცა უხტუნავ ნივთები იფსება ჩემ ინვენტორში. მოკლედ, სად არის პორტალი? ახლა აქაც ავიღებ რაღაცეებს თუ მინდა კიდევ, არა, პრინციპში ოქროს გადავაქცევ, იმიტომ რომ მე რეკ ფიგლინგებთან რაღაცა გაუგებრობა არ მომივიდეს და მგონი მზად ვარ. ხა უკვე წასასვლელად კი ან ტყავი არ მინდა. რაში მჭირდება? ჯანდაბა. რატომ მაქვს ხოლმე ეს ტყავი? აი ვერ ვიგებ. ციგნებს გაკეთება, გადავიფიქრე და მაინც რაღაც რაში მინდა. ესე იგი, ჩაფხოთი უკვე მაქვს, შესაბამისად ფიგლინგები აღარ შემომიტევენ. როგორ გული მწყდება რომ სამწუხაროდ ნეზერიტის იმას ვერ ვიხურავ თავზე. ჩაფხოთ, მაგრამ არაუშავს, ხათამ შევჭამდა, წავედით. ბებერთაშორის ბებერი ლუკა ფლეიზი მოვიდა ჯოჯოხეთში, თქვენი ნებით გადმომეცით სასახლე, ან მას ძალით ავიღებ. ახლავე გამოჭდი, ვერ ვიტან ხალხო დაბალ ჩანკებზე, როცა თამაშობ დიდი დრო უნდა სასახლის პავნას, ასე რომ დიდი წვალება მომიწევს ახლა. არ მოგატყუებთ, ბლოკები ძალიან ბევრი მჭირდება. რატომ გაც ამ ჩელენჯის გამოა ეს, თუ რატო არ ვიცი, მოდი აქ აი მტირალას ახლა. როგორ გაუშვებ? აი შანსი არა აქ, ხო მოგხსენი? ბლა არ მოკდა? ახ რო დამიშვას ხო? აი მკვდარმა რო დამიშვას. პრინციპში ჯოჯოხეთში ვართ, ანუ
ჯოჯო ხეთში უკვდავები უნდა იყვნენ წესით, მაგრამ არა. კარგი, ექსპერიმენტის დროა, მოკლედ აფეთქდება თუ არა ტახი. ნახე რა ჭკვიანია, გაიქცა. ხოჩა ხტახო მომწონს. არა, მე არა მაფეთქო, ცოტა უკან ჩავიწიოთ. არა, ჯანდაბა, საერთოდ არ შეეხო? ეს ბრონირებული ტახი ხო არ არის, კაცო? კარგი, ჩავიდეთ ახლა და მივხედოთ ჩემი ნეზერიტის ხმლით. თუ იმას დავეცი, რა ცუდად გილას იყო. ნუ გარბი ხარ, მოდი აქ, წესით ჩვენ არ უნდა მომზდებდე რა სულელი ტახია. ნახე, ამათ რა დაუმოყამე ისე, იცი? ძალიან საშიშები არიან. იმხრივ, უკან რო უთქახარ, მაშინაც გაკლებ მე სიცოცხლეს. ფეხს მიდგამ, თუ რასაკეთებს ვერ ხვდები, მაგრამ სიცოცხლე აშკარად მაკდება. წინა ვიდეოშიც გამომახვილი ამაზე ყურადღება, ვინც უყურებდით მაგ ვიდეოს, ხო, ვისაც არ გაქვთ ნახე, უყურეთ. მოკლედ, ფიგლინგები აგერ არიან, ახლა ამათთან ვაჭრობის დროა. ხო და დავიწყოთ, ფიგლინგებო. კარგი რაღაცები მომეცით, შვილებს გაფიცებ. იმედია მომცემთ Ender Pearls და ცეცხლისგან დაცვა მინდა კიდე ძან, იმიტომ რომ უნდა შევებრძოლო ცეცხლებს. რა მომცეს, აბა Spiral Arrow კარგი არის, იმიტომ რომ მჭირდება რა მშვილდის. დიახ, ვიპოვეთ, როგორც იქნა ვიპოვეთ დიდხნიანი წვალების შემდეგ, მაგრამ ეგ არაფერი ცეცხლებო, მოშორდით აქედან, აქ არ გეოდით, ჯანდაბა მომარტყა მაინც. რატო სამი ხო გაუთვალე არა და აი მე ახლა მაგმის კუბიც მოვიდა ცუდადაა საქმე. ცუდა დაასახვე. ენდის კრისტალი დააგდო რანდომლივით, მოაყოჩა? ისე ეგრო მოაფეთქო ახლა აქ მაგაზე რა აზრის ხარ? არა, მაგას იმხელა აფეთქება აქვს, რომ მე ჩემი წირავს და არ მინდა ახლა ნამდვილად მაგის გარისკვა. ნუ ვიცი პრინციპში ერთი ბლოკი თავის დაცვა, მაგრამ არ მინდა ხარ, რატო უნდა გავრისკო თქვილად? წავედით ახლა მოძებნოთ სპავნერი და დაუშვათ ამათ, მაგრამ ამათ რა იპოვის ზან ჩაკლატული შესაძლია როგორ ჩანს? იმდენი ადგილი შემოვიარე უკვე რომ დარწმუნებული ვარ, ისინი აქ იქნებიან. აი, აგერ არიან კიდევ კარგი ვიპოვე. მოკლედ, ახლა რაღაც მეთოდებით უნდა დავამარცხო. მე ახლა ახარო მოვკვდე და მე ხელახლა მექნეს მოსასვლელი. მგონი აღარც გამომივა პრინციპში. გზაკი მომინიშნე, მაგრამ ისეთი საშინელი და ჩახლართული სასახლე იყო. ცესხლა არ მომიახლოდა იცოდე. შორიდან მოკლავთ ყველას და გამარცხებთ. ამის პირობაზე ვთქვათ, მაგრამ გთხოვთ ცოტა თქვენ დამინდეთ, იმიტომ რომ სხვანაირ სიტუაციაში ვარ, რაღაცნაირად ბლოკების ცოტა დეფიციტი მაქვს, ასე რომ ვთქვათ. ახლა Spiral Arrows ესეთი და გამოშთება. მე განახებ როგორ მუშაობს ეს ის არის. ხედავთ, აი თეთრად გამოშთა. ისე ჯადოქარს არ გავს, უცებ რო შეხედავ რაღაცნაირად ჯადოქარს გავს, მაგრამ ჯადოქარზე უფრო იეს, ასე რომ ახლა ფრიალ უნდა ვიყო. კარგი, აქ ცოტა სიტუაციას მოვაწესრიგებ. იქით რაღაცებს აუშენებ, რომ ეგრევე ვეღარ მომკლა და მე მოვიპოვე მათ ცესხლის ჯოხებს. დასვაკეთებს ცოცხლისთვის ვიბძი, ხო არ გადაო, გაიქცნენ და ძალიან საყიბატოა უკვე სიტუაცია. აგნიტები დაგროვდათ ამ ბევრი და მეტენება ეგრევე ინვენტორი ავტომატიკურად როცა ავდგები, ვაი მე მომეკიდა. ახლა უნდა გავიქცე, უკნიდანაც არიან, ხო არ გადაო, რამდენია ამათი დამარცხება მარტივი ნამდვილად არ იქნება. რისი გაკეთება შემიძლია? ნუ დავწავო ახლა, კი არ დამას მოყვა პირველ რიგში და მე რა ნივთები რაც არის, მაგათ აუცილებლად დავწავო, იმიტომ რომ ძალიან ხალს მისვლიან და ეგ არ არის კარგი. ბლოკები თუ არ მექნება განსაზღვრულ დროში, მაშინ ვეღარ შევაკავე მათ, როგორც ახლა მომივიდა. ასე რომ, მოდი წინასწარ გავაკეთებ ყოველი შემთხვევისთვის, თორე კიდე რომ გამოიხსნენ, მე უკვე შანსი აღარ მეკნება გადარჩენილ ძლივს გავეკეთე, იქით ვიყავი გამოსული. დიდი დრო გავიდა, არ შეგედავებით ამაზე, მაგრამ ახლა ნახეთ როგორი სიტუაციაა. ეს Ender თვალები საკმარისი მაქვს უკვე და უნდა დავიწყო უკვე ძიება. ჩემი Shulker Box-ის მეთოდი, ვისაც გახსოვთ წინა ვიდეოში რომ ვახსენე, ძალიან წარმატებით იმუშავა. ვიცოდი მე ეს რომ დამჭირდებოდა, იმიტომ რომ არც ისე მარტივი ჩელენჯი გამოდგა ეს. ბევრი შეიძლება ეგონოს რომ პირიქით ეს კარგია, იმიტომ რომ შენ გეძლევა ნივთები, მაგრამ არა, მეგობა რომ ნივთები კი არ გეძლევა, ინვენტორში ფაქტიურად ადგილი არ მაქვს. ანუ მხოლოდ ჰოთბარის გამოყენება შემიძლია. როცა რაღაცას ვდები ინვენტორში, მე უკან იყრება რაღაც ლაგები რამე, უმეტეს ძართული შენელიჯია სხვადასხვაშორის რომ გითხრათ. Ну, რა თქმა უნდა, ეს კარგია რომ რაღაც ნეზერიტის ხვალი და რაღაც მივიღე, მაგრამ სირთულეც აქვს. ახლა კი მოდი დავიწყოთ სასახლის ძიება. მოკლედ ვიპოვე ცხვარი. ხო, ცხვარი სასახლე ნამდვილად არ არის, ასე რომ მოკლათ. რატომ მემართება ხოლმე ეს? მოდი ჯანდაბა სამით მოკლავ, არა უშავს. ვერ ვიტან რომ აი 2-1 ეგევე ნიუთი იქნება, იყრება აქ ინვენტორში. ახლა ღორების სპავნერი დაიდგა და რატომ დაიდგა ღორების სპავნერი? არა, ინვენტორში რომ მეტო დარწმუნებული ვარ, რომ ნახე რომ ეს არისო ღორ ბისპავნერი. მოიცა დაძაბულობა. თან ერთ-ერთ ვიდეოში ვნახე რომ ცეცხლის სპავნერის დადგმამაც ღორები და სპავნა მსგავს ჩელენჯი. შეიძლება რომ Minecraft-ში სულ ღორების სპავნერი იყოს ესე რანდომულად. აუ როგორ გამიმართლა, ვილიჯი ვიპოვე ხალხო, ახლა საჭმელი, უფასო საჭმელის დროა და მე ხორცი აღარ დამჭირდება საერთოდ. ყველაფერი რაც აქვს, აი აბსოლუტურად ყველაფერს ავიღებ და მე უკვე ხორცი აღარ დამჭირდება შეწვადა რაღაც წვალებები. ახლა ლოგინების აკრეფის დროა, რადგან Ender Dragon-ი უნდა ავაფეთქოთ. ბომბები უნდა ვესროლოთ. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ლოგინები. ვინც არიცით Ender Dragon-ს, ეგიზლია შეებრძოლოთ ლოგინებით და თუ ეს არაზროს გინახავთ აქამდე, ამ ვიდეოს ბომბე უყურეთ. ისე ამოვნებთ ნამდვილად.
ახლა მე კიდევ ზევითაც ავალ, იმედია ექნება რამე. ოპა, ორი ლოგინი. ეს სახლია თუ სასტუმრო, რა ხდება? საიპურიც ხონია ძალიან კარგი კაცი ხარ, მომწონს. შენ მე საჭმლით მომამარაგე. სხვა რაღაცეების სიმართლე გითხრა, ამჭირდება, მაგრამ უი, ოქროსვაშლი, ეგ როგორ უნდა გადავამდე, ხო არ გადავ. რაღაც მინდა გავტესტო, მეგობრებო, უი, ცხენის ყოფილი თანაკ რა კარგია, მაგრამ ამ ეტაპზე ისე უნაგირი მქონდა, არ მოგატყვეთ და გადავაგდე რაში მინდა მეთქი ცხენი და ხო და აგერ ყოფილა, ხო გამომადგებოდა რა სისულვე გავაკეთე. დაიმახსოვრეთ ჩემი მაგალითიდან. Arez dros ar gadagdot unageri rotsa gav danishviat inutia da gamogadgebat. Khoras vamovdi akhla vezel sasakhles da rotsa vipovit moklet gadavalt rats sheiloba strapa ender. Ara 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 moitse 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 kachirdi kachirdi. Au ra khdeba khalkho shekhedet. Ori mgeli savaraudo tsolkvari arian da ikit arian meliebi. Dedia da shvili da magat misdeven. Ra tsudi situatsia iqo rom ar mosuli qavi sheizloboda cheiqamat kidevats. ძალიან შევშინდი. ნახეთ, პატარა ცხრები, რაღაც პატარა საყვარელი ასებები ამ დღეში ძალიან ბევრი არიან. ეს მომწონს და რამდენი ნიუთი მაქვს ჯანდა. სავარაუდოდ უკვე ახლოს ვარ, იმიტომ რომ ზანდიხანია დავდივარ დამანას მიმართულება შეიცვალა. შესაბამისად თითქმის მიუახლოვდით მოკლედ ახლა ჩავალ ძირს და იქიდან გადავალთ, გადავჭრეთ ეს რეივენი, რეივია თუ როგორც ქვია, მოკლედ. ხო, აი იქით უნდა წავიდეთ ზუსტად. არა, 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 ჯანდა დაიწვა. აუ, რა ცუდი სიტუაცია იყო? ასეთი სიტუაციის მომცრი შეიძლება თუ გახდები, კაცი, ნამდვილად ძალიან ცუდ სიტუაციაში აღმოჩნდი ახლა. ნახე, წყალი თავისი ჩამოვიდა, ეს მე არ დამიდგა, სიგნა ჩამოვიდა ზემოდან. როგორც ლავამ დამიწვა ინდერთვალი ეგრე. კარგი, ნუ არა უშავს მაქვს მაინც ჯერჯერობით ბევრი. გავყვეთ ახლა კიდე. ხო, ნუ აქეთ მინდის პრინციპში გავყვები ახლა და მივალ. არ იქნება რთული მაგის, მაგრამ ასე გასათხრელი იქნება დიდი ალბათობით პირდაპირ. სილვერფიშებმა აიწყვიტეს და ძალიან ბევრი ნიუთი ცვივა, რაღაც გაიჭედა თუ რა მოხდა, წარმოდგენა არ მაქვს. მოკლედ, აიწყვიტა ჩემმა ჩელენჯის, მოკლედ, ჩინაარსმა, ასე რომ თქვა, უკვე არ დავხტუნა ვისეც კი ცვივა ნიუთები, არ ვიცი რა მოხდა, მართლა როგორც კი შემოვედი აქ, აი ეგრე დაიწყო და ანუ გართულდავითომ თუ რაშია საქმე, ვერ ხვდები, მაგრამ აი მართლა ძართული არის ასე თამაში, იმიტომ რომ ვერაფერს ვეყარ ვიღებ. მოიცა, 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 ერთი წამი, ერთი წამი, ახლა რაღაც კარგი არ ჩამივარდა სლავაში, იქნებ რაღაც საინტერესო დამიგდოს. აი მე რაღაც კრიპერის ხმა იყო თუ მომესმა? კრიპერის ხმა იყო თუ მომესმა? ხედავ, სათიმალებოდა, ახლა ეს რა ეფეთქებინე, რამე შველებოდა მერე. მერე როგორ გავაკეთებდი ამ პორტალს? სავარაუდოდ ლავაში დაიწებოდა ყველაფერი. აუ, რა გადავრჩი, ხო არ გადავ, წავედი. ენდერ დრაგონო, გამოდი ლუკა პლეიზი, მოვედი ვერსა დამემალებით, ყველა დამალასაზე არა აქ, ხო ესე უკვე გითხარი, ვიცი, მაგრამ მაინც გამოდი სასწრაფოდ. უკვე ლოგინებს ვამზადებ შენ ასაფეთქებლა სტოუსლავებით, მაგ და მოკლედ ყველაფერი მზადარი სიმისთვის რომ აფეთქდე. მოკლედ ყველაფერი კარგად ამეგობრებო. ახლა მთავარია რომ სასახლის თავერები დავამტრიოთ, სასახლე რა შოში ყარ, ვიცი? აბა, აი მე რამდენად კარგად მიმუშავებს დღეს, ნახოთ, არაუშავს, არ იყო ცუდი. დღეს ერთ-ერთი მიზანიც მაქვს ასევე რომ აი ეს გისოსებიანი გალიები ისრი დავამტრიო. ამას ჯერჯერობით რატომღაც ვერ მივეჩვიე, მაგრამ ახლა დავამუყამებ ნელ-ნელა. ბოლო შანსია, არა, ბოლოს წინა და ახლა უეჭველი გამომივა. ოუ, ხო არ ხატავ, მართლა აფეთქდა, ძალიან მაგარი იყო. მოკლედ, სლავებს ცოტა მოგვიანებით მივამაგრებ, თუ ახლა მივამაგროთ, რატომაც არა, მოდი აქ იყოს და ლოგინსაც დავდგამ, იმიტომ რომ მე აღარით მივახომე, ხო როგორც ხდება. სად არის ენდერ დაკონი? ჯერ არ მინახავს. აი უკანაა ჩემს ზურგს უკან და ახლა თუ მომისროლა როგორც წინაზე, არ ვარ დაწუნებული, რომ გადავრჩები და ახლა უკვე რამდენი დავამტრიე, ყოჩა, ყოჩა, მომწონს, ძალიან კარგია. დღეს კარგად მუშაობ ჩემი. მოკლედ, მოიცადეთ ახლა და საერთოდ კარგი დრო მართლა არ არის, სასწრაფოდ უნდა ავიდე ზემოთ. აი ეს იყო მთავარი პრობლემა ამ ჩელენჯის, რომ ბლოკები არ მაქვს საკმარისი, რადგან როცა ვიღებ ყოველთვის რაღაცებით ნაცვლება და მოკლედ ძალიან რთული სიტუაციაა. უნდა ავაფეთქო ახლა რა შეიძლება სწრაფად და ყოველთვის რისი ძალიან მეშინია, რომ ისრის ფორმა აქვს წყალს. ოი მე ენდერ დრაკონმა რამე ჩალიჩა, ბიჭო, კინახა მოკვდი. ანუ ჰაირში ისროლა თავისი ბომბი და როცა ჩამოვარდი ქვევით მაგ ბომბის ეფექტი გავიარე და სიცოცხლე დამაკლა, კინახა მოკვდი. აბა საითახარ კიდე რომელი გაქვს თავისუფალი? ნუ მოკლედ ოფსიდიანეს დავამონტაჟებ აქ და მერე ქვევიდან აგიფეთქებ პირიქით ეს ლოგინებს, იმიტომ რომ მასზე ცოტა მესმაკლება ხოლმე სიცოცხლე და ცოტა სარისკოც არის, ასე რომ ეს უკეთესია ჩემი აზრით. რა იყო ენდერ დრაკონი? დღეს რაღაც შეშინებული ჩახარ, ჩამოდითქო, ხო გითხარი დროზე? პერჩინგი დაიწყე უკვე და აგაფეთქებ შესუსტო, ჩამოდი გძირს. ნახე, კიდე იქით მიფრინავს, შეხედე, არ ჩაკმარისი ლოგინი არ აღმომაჩდა მაინც, განა რამდენი უნდა წამოვიყო? არა, არა, ეს იმის ბრალი იყო რომ ყოველ თავში არ გავარტყი აფეთქებები. მოკლედ, ახლა ცოტა ხმლით უნდა დავაკლო სიცოცხლე და ასე უნდა დავამარცხო, თორე სხვანაირად არაფერი გამოვა, ლოგინები აღარ მაქვს და შეიძლება მომიფრინოს ახლა. ესეც ასე ენდერ დრაკონი დავამარცხე, ხო და ვიდეოს უყურეთ ბოლომდე, რადგან როგორც გითხარი ზოგადად ვისაც გინდათ რომ გახდეთ პოპულარული YouTube-ზე ან Facebook-ზე, თქვენთვის საჩუკარი მაქვს. ეს საჩუკარი ძალიან საინტერესოა, ასე რომ ყველა ვიდეოს უყურეთ ბოლომდე.
Moklet, bebrebo, როგორც იცით, მალე 10000 გამომწერზე ავალ. შესაბამისად, მინდა და რომ სპეციალურ ვიდეო გადამეღო, ასე რომ მოიფიქრე ასეთი მაგარი რაღაც, რის იმოცემა შემეძლო მე თქვენთვის ყველაზე ღირებულის, ნუ მე რაც გამიხარდა პრინციპში, ყველაზე მეტად ის გაიხარდებათ ალბათ თქვენც. რო სტრაფა დავიდი რაღაც გამომწერზე. ხო და ყველა ადამიანი, ყველა იუთუბერი, ყველა ფეისბუქერი, რა ვიცი, ინსტაგრამზე არა ხალხო, ფეისბუქზე და იუთუბზე მაქვს ხოლმე საუბარი. თუ გამოიყენებთ hashtag lukaplay სიტყვაზე დადებთ რაღაც ფოტოს და დაწერთ hashtag lukaplay, დადებთ რაღაც ვიდეოს, აღწერაში ან სათაურში დაწერთ hashtag lukaplay, რომ მოძებნო მე ვიდეოები გამოჩდება 10K სპეციალურ ვიდეოში, რომელიც იქნება აი ულტრა საშინელი ვიდეო და ბევრ ნახვასაც დადებს არწმუნებული ვარ. ასე რომ ყველა უნდა გააკეთოთ ეს, თუ გინდათ რომ რაც შეიძლება პოპულარულები გახდეთ. გამოიყენეთ ეს hashtag lukaplayzi სათაურებში, რა ვიცი, Facebook-ის ფოტოს აღწერაში, კიდე და Facebook-ის ფოტოს სათაურში და YouTube-ის აღწერაში ჩაწერეთ, შეგიძლიათ YouTube-ის სათაურში ჩაწეროთ, აი ესე hashtag lukaplayzi ახლა ნახეთ, ჯერჯერობით აქ ხოლმე ჩემი ვიდეოებია და როცა თქვენ ჩაწერთ, უკვე გამოჩდება თქვენი ვიდეოებიც, ხო და ისინი გამოჩდებიან აქ რანდომულად ამოვაში, რა თქმა უნდა და ეს თქვენი შანსია, მოკლედ შეხვდებით ყველას. იმედი მაქვს, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო, ავიდეთ 10000 გამომწერზე სტრაფა. შეხვდებით special video-ში.